წარმატებები გისურვებთ თითოეულ თქვენთაგანს. ტკბილი მოგონებები მაკავშირებს ამ ადგილთან. ბევრმა გამოავლინა თავისი შესაძლებლობები. შევხვდებით შემდეგ წელსაც და იმის შემდეგ. მადლობა ბავშვებო თქვენ, ასეთი კარგები რო ხართ, ივლის, 10 ივლის, 12 ივლის უფრო სწორედ და ასევე ჩემი ამჟამად ვიმყოფებით გორის მუნიციპალიტეტში, ტანას ხეობაში, კონკრეტულად სოფელ ბიში, სადაც მოეწყო საბანაკე სივრცე გორის მუნიციპალიტეტის ბავშვებისათვის. აქ მიეცა შესაძლებლობა დაახლოებით 400-ზე მეტ ბავშვს ზაფხულის პერიოდში დაესვენა, ზიარებოდა სამთო ტურიზმს, საბანაკე ცხოვრებას. ბიისის ბანაკის გარდა გორის მუნიციპალიტეტი ასევე აფინანსებს ბაკურიანის ბანაკს. სამომავლოდ იგეგმება კიდევ ბევრი პროექტი, რომელიც იქნება ბავშვებზე მორგებული, ახალგაზრდებზე მორგებული. მინდა მადლობა გადაუხადო ბანაკის ორგანიზატორებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ბავშვების განწყობაზე ზრუნავდა. სამომავლოდ ვაპირებ მაქსიმალურად მხარი დავუჭირო ყველა იმ პროექტს, რომელიც განავითარებს ჩვენს მუნიციპალიტეტში ახალგაზრდების ხელშეწყობას, როგორც სპორტული, კულტურული და საგანმანათლებლო მიმართულებით. ეს ბანაკი არის საველე პირობებისთვის განკუთვნილი, რაც აძლევს ბავშვებს საშუალებას იმისას, რომ გაეცნონ ბუნებას და შეერწყან პირდაპირი გაგებით. ბავშვები აქ სწავლობენ ბუნებასთან პირდაპირ კონტაქტს, ლიდერები აქტიურად ვართ ჩართულები სულ ყველა და გვიყვარს ყველა ბავშვი, რა თქმა უნდა, თავისთავად და გამოვხატავთ დიდ სიყვარულს.